ნიდერლანდების მთავრობა კორონავირუსის გავრცელების გამო დაწესებულ შეზღუდვებს ამსუბუქებს. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა მარკ რუტემ განაცხადა, რომ ოთხშაბათიდან გაიხსნება ბარები, რესტორნები, მუზეუმები, თეატრები და საზოგადოებრივი თავშეყრის სხვა ადგილები. Bolo 24 საათში ნიდერლანდებში კორონავირუსის 64.030 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Სრულად ვაქცინირებულია მოსახლეობის 53%. Met aantal ziekenhuisopnames. გასული კვირის განმავლობაში ჰოსპიტალიზებულთა რაოდენობის დაახლოებით 15%-იანი ზრდა გვქონდა. თუმცა ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში პაციენტების რაოდენობა არ გაზრდილა. ინფიცირებულთა რიცხვი უკვე რამდენიმე კვირაა იზრდება. შემსუბუქებით ტესტების დადებითი პასუხის რაოდენობა მომავალ პერიოდში კიდევ უფრო გაიზრდება. ასე რომ ჩვენი აზრით საავადმყოფოებს უფრო მეტი ადამიანი მიმართავს პიკი მარტში იქნება. საფრანგეთში კი პანდემიის დაწყებიდან დღემდე კორონავირუსის შემთხვევათა რეკორდული რაოდენობა გამოვლინდა. ბოლო 24 საათში ვირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 9.5 მილიონი გაიზარდა. შემთხვევების გაზრდის მიუხედავად ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში მყოფი პაციენტების რაოდენობა უფრო დაბალია, ვიდრე ეს ერთი კვირის წინ იყო. ამასთანავე საფრანგეთში ვაქცინაციის ახალი საშუალო ძალში ოშობათიდან შევა. ჯანდაცვის ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ეპიდემიოლოგები შეძლებენ პანდემიის მართვას. ვირუსით ინფიცირებულთა მაღალი მაჩვენებელი დადასტურდა რუმინეთშიც. ქვეყანაში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 12.000 ახალი შემთხვევა დადასტურდა.